მამაგენაც ვადო, ჩემი სუნამო ისე ვაორთქლდა. მე რაშულაში. შენ ხარ შუაში დააბრუნე. ბრო, არ შევიქენე. ო, არა, ხო. რატო? ბატონო. ეს ასოს კონცერტი აქვს 5-ზე, არ დაგავიწვის. რა უნდა დამავიწეს, ნინა? მივარდები სამსახურში და გამოვარდები ეგრევე. რომ სამსახურში და 5-ზე, ხო? შენ ვარნები ვდო, მამა. აბა რა. ნინა, გვაღირსე ეკლიყო რა. მე კი მქონდა წავიდე. უნდა ვთქვა რომ ახალი წლის მერე გადამიდოს კურსი რა. ქიმიების თავი არ მაქვს ახლა. გეხვეწები, გაყევი ამას მაღაზიაში, თეთრი პერანგი აქვს საყიდელი. ამდენით გაახსენდა რომ თურმე თეთრი პერანგი უნდა ეცი. არა, ნინა, ვერ განყვები, სამსახურში უნდა ვიყო, იქიდან მოვალმეთქი. რატო გუშინ არ იყიდეთ? იმიტომ რომ ამდენით გაახსენდა დათო. და რა შეიძლება ბრალია თუ დაავიწყდა? აი, მე გავყვები. გაყევი, მამიკო, რა. ხო, გავყვები. აი რა, ჯეკომ რა იცი, სად იყიდება თეთრი პერანგი? მე გავყვები, არ წავალ ეგეთან, არ არის პრობლემა. აი, დიდი რა იყო, ყო დიდია, გამოყვება ჯეკო. შვილო, დიდი რო იყო და თავში ჭკუა კონდეს. ამდენით არ გაახსენდებოდა თეთრი პერანგი. ნინა, წავიდნენ დიდები არიან, მართლა უკვე წავიდნენ. მე წავყვები და შო. ხო. წავიდი, კი ბატონო. ახალი წელიწადისთვისაც მოსამზადებლები ვართ, ადა გავიწყდეს. ყველაფერს მოვაწყებ, დამშვიდი ნუნები ვიღებ. მედია გადამიტას ქიმიის კურსი იანვარში ექიმ. აბა რა ცირდა? აი მე დათო შენ სიმშვიდე მომცარა. რა გინდა მეც უნდა ვიქოთქოთო და კაი ბიჭი ვიქნები. რა გინდა? არა დათო არაფერი არ მინდა, სიმშვიდე მინდა. მაგრამ მე მგონი მართლა უნდა მოვკვდე რომ შმიდად ვიყო რა. ალბათ თქვენ ყველაფერზე ნერვებს მიშლით. მიიწვით გემრიელად. რა ჭირს? ქიმიის წინ უესეა ხომ, ხო იცი? მერე თქვენ კაი დედმა მიშვილებო თუ ასეა, ხო? დაიმახსოვრეთ რა უნდა ჩაიცვა და რა უნდა დაიხუროთ. მამა, კარგი რა. იცი მეც როგორ მევიულო? რა არ დახსოვს მთელი შემოდგომა სტრესში რო ვიყავი. ხო, ჩემ სტრესზე იცი. Facebook-ის ადმინისტრაციის მიერ ასობით ქართული გვერდის გაუქმება ძალიან ძიმე შემთხვევაა საქართველოსთვის. მიუხედავად ამისა, ანტიდასავლურ, ანტიამერიკულ, ანტიოპოზიციურ, პროსახალისო და მოსახლეობაზე ზეგავლენის მოხდენის კამპანიაში ორკესტრირებულად ჩართული ეს გვერდები საქართველოს მთავრობასთან იყვნენ დაკავშირებული. Facebook-ის ადმინისტრაცია აქტიურად თანამშრომლობდა ვაშინგტონთან. ხონათია. რა შვები როგორ ხარ? არა მიშო, შე როგორ ხარ? გაგია რა სახსრება? ისე რა. და ისე პატრულია? ისმენავა. დღეს სალომეს ბაღში ზეიმი აქვს და იქნებ მოხვიდე. ზეიმი? რომელზე? იცი რა არის, ორი დღეა მეხვეწება, მამები მოდიან და იქნებ დათო მამაც მოვიდეს და იმედი მაქვს არ ჩააშხამებ ამ დღეს და მოხვალ. ხო, შამპანურიც უნდა წამოიღო რა. ყოველს რაღაცა მოაქვს, ჩვენ შამპანური დაგვავალეს, მასწავლებლისთვის რაღაც საახალწლო კალათას აკეთებენ. ხო, გავიგე, გავიგე, მოვალ აუცილებლად. რომელზე აქვს? 5-ზე. აი, 5-ზე ხო? 5-ზე? მოიცა. მაინც და მაინც 5-ზე? ხო. უფრო ადრე ვერ გადმოწევ, ა? დათო, რას ამბობ? კარგი არ მინდა შენი არაფერი, საერთოდ ნუ მოხვალ, არ მჭირდება. არა, ეს შვილი ხომ ვითომ შვილი არ არის. არ შეგიძლია რომ წელიწადში სამჯერ მაინც მოიწალო და მოხვიდე და აგრძნობინო ამ ბავშვს, რომ აბად მყოფი დედის გარდა мама წავს, რომელიც ხანდახან მაინც იძლის მისთვის. ხო, კაი, კაი, მოვალ, ხო, კაი, რა ისარიგებში ვარდები ადამიანო, მოვალ, კარგი. ნიყავი ამ ბავშვის мама. ან საერთოდ ნუ იქნები. სადი რა, სადი რა, სადი. მოხალ დღეს. წარმეზარეო, მაგრამ რა, თუ ძამინდა მო. თუ მოხავ, გაჩვენებ ვინც მომწონს. კიდევ ვინ მომწონს? ცოტა ხნის წინ ლაშა გიორგი არ მომწონდა? ხო, მაგრამ ეთქო აღარ მომწონს. რა სხვა მომწონს? ჩემი სიმღერა ჯგუფელის მარი. იცი რა, კაი ბიჭია. და ცოტა ხანი ვინმეს მოწონებას რა თავი დაანებო არა? კი, მინდა, მაგრამ თავისით მომწონს და რა ქვა? თან ეგრევე მოდის ხომ სადაც ვიბნევი, ვერაფერს ვერ მოყრება. იბნევი? რატო დამცენი, გინდა რომ არაფერი აღარ მიგიყვე? აი ხო. რამდენი წლისა? ჩემზე დიდია. იცი რა ლამაზია. თან უჭკვიანესია. ერთხელ დედამისმა თქვა რომ მხოლოდ ერთი ცხიანი ყავსო. აა დედამისმა თქვა? აა თოთონიჩის რა მოგწონს? არა. და არც არ ვისუპირებ თქმას. მე ჩენია რომ თვითონ მიხვდეს. აა ეგ სწორია.
და დღეს თუ მოხვა გაჩვენა. რავი, მოვა მაშინ, აი. ო, რა მომაზე კაბა. ხო არ ვიყიდო და თეონას ყوار დაურეკო. მე როგორც სოლისტი კაბას ჩავიცვა. აა, ტასომადი რასა გავალ სიყიდა. თორე დედა მოკიკლოს სახში რომ იყო. შევიდა. ისევ სიმიან პაციენტებს უყვართ. ექიმთან დიდხანს ლაპარაკ. იქნება რამე საიმედო წამოსდეს. თუ გეჩქარება და ის დაგეთმოთ, მე არ მეჩქარე. არა, მადლობა იყოს. დაველოდები ჩემრიგს. მართლა დაგეთმოთ, არ მეჩქარება. კარგი, მადლობა. დრამაზე უბრალოდ ჩემშოს დღეს ზეიმი აქვს, აქედან იქნა გავიქცე, ტორტზე ცუნა მივიდა და მიუტანო ეს პასპორტის გლობები. საქიშეთ, როგორ წავალთვის? კარგად მოსმეს. შენ მართლა ძალიან დიდი მადლობა. ამადლობა. და საერთოდ არ იყო თქვი შესაძლებელი. თქვენ ნერესი სიმსიმე გაქვთ? მე? მე ფილტვის. ოპერაცია გავიკეთე. ერთი პერიოდი კარგად ვიყავი, მაგრამ მე ეტყობა მეტასტაზები. აა. ასე მოვედი. ასე რომ რაც გვინდა შევაუკეთესი. იმედი მაქვს რომ ყველაფერი და თქვენ მე საკვარცხი. მაგრამ კარგად ვარ. კარგად რა, ანუ რა თქმა უნდა ვიკეთებ ამ ქიმის კურსს, როგორც არის წესი. სასაცილოა ეს. სახელების მაგივრად სიმსივნის სტადიას და მეტასტაზების რაოდენობას ვეკითხებით ერთმანეთს. მე ნინა ვარ. ეზურა. წესი არ მომდო. გამარჯობა. გამარჯობა. მადლობა რიგი რომ დამიწყე. ხასა. აი მე, გამოვიდა ეს ქალი. თქვენი რიგი. მადლობთ. მე ძალიან მალე გამოვა. უბრალოდ მინდა რომ თხოვ იქნებ ქიმის კურსი გადამიტანოს. არა პრობლემა. ხათნა ექიმა შეიძლება ორ წელს რაღაცა მინდა რომ დაგელაპარაკო. მოდი, მოდი, ნინა, მოდი. მოდი. როგორ ხარ? მადლობა, კარგად. სად ხარ ქიმისთვის? აა, ხო დაი, მაგაზე მინდა რომ რაღაც გთხოვოთ. თხოვე, გისმე. შეიძლება რომ ქიმის კურსი გადავიტანოთ იანვარში. იცით რა, ეს ახალი წელი მინდა რომ ბედნიერად გავატარო ჩემს ოჯახთან, ჩემს მეგობრებთან ერთად სადმე წავიდე, ჭამო, დავლიო რაც მინდა, რატო მეყურებ თქვენ სახით. არა, იმიტომ გიყურებ ესეთ სახით რომ მე მესმის შენ. ჩვენ ყოველთვის ამდენი ახალი წელი დამრჩა. ნინა, ეგ არავინ არ იცის, ვის რამდენი დაგვრჩა. ხო, მაგრამ ეს ახალი წელი ძალიან მინდა რომ თვლების ტკივილის, ღებინების და იმის ფიქრის გარეშე გავატარო, თუ რამდენი დაგრჩა. კარგი. გადავიტანოთ იანვარში, ოღონდ ერთი პირობით, რომ არ დაიწყო ახლა ძველი ახალი წელი. ოჯახი, ბავშვები, სტუმრები, დაქალები. არა, შობის მერე მოვა. მართ. კი. კარგი, მაშინ გადავიტანოთ შობის მერე. გავიკეთოთ ქიმია. კი ბატონო. ძალიან კარგი. ისე როგორ ხარ? კარგად. კარგი, მაშინ გელოდები შობის მერე. მადლობა. ნახვამდე. ნინა. ბავშვებს მომიკითხე. მადლობა. კარგი. ხომალე გამოვედი. კი. მადლობა, ნახვამდის. გამარჯობა. გამარჯობა. გასწავლეთ, გასწავლეთ.
ლევა, ვა, დავით, როგორ ხარ, ნო? კარგად, ლევა შემოვლე, შენ როგორ ხარ? ძალიან მაგარი, ბიჭი შემეძინე 10 წუთი. გასწეუბნები ღმერთმა გაგიზარდა ჯანმრთელი. დაიხარე, ნო, დაიხარე, მადლობა. ხოდა ეხა უნდა წამოხვიდე და უნდა დამილოცოსმაო რა. მარტო მე და თამაზავარ და ჩემი ძიდედი არავინ არ მოვიდა ყველა სამსახურში. ბავშვს აქვს ზეიმი, ვერ წამოვა. მადრო ზეიმი 10 წელია ბიჭს ველოდები ძლივს მაგირსა ჩემაცომათო. ხან ბედია, ვერ უნდა მომინათო, ჩემი ილიკო, სამა. ილიკო და არ ხვი? კი, კი, ჩაო ჩაო და საპატიცემულა. აი ღოთ 5 წუთით რა ლევა რა. 5 წუთს სამა საძენი უნდა მივარდე, მე კასოს კონცერტი უნდა გავარდე, მოკლედ ყველა ერთად გადაიგია რა. შენ 5 ქახ რა? არა, შენ მოლევან 6, 6, 6. აბა, აგიზარდოს მეფა ჯანმრთელები. ბიჭი რამდენია? 3. მაგარია, საფო. დაგოთ ნო. დაგო. თქვენ გელოდებოდით პასუხი მაინტერესებს. მეტასტაზები ლიმფურ კვანძებში. ვი. ვიცოდი. თქვენ არ დაგაგიანდეთ. უნდა წავით. სახლი გავყიდეთ გესმის. ოპერაცია რო გამიკეთებინა და მე მგონია. და რისთვის? ერთის მაგივრად 2 წელი რომ მეწოცხებ. ქიმიის კურსი. დააზრი. დააზრი. არა, ქიმიის კურსს ყოველთვის აქვს აზრი, ესე ნუ ამბობ. მართლა? არ ვიცი. არ ვიცი. ბავშვებს ობოლს და უსახყაროს დავობ. საცხოვრებთ. ჩემი ცოლის მშობლებთან. ორი ბიჭი მყავს და. ისე უბრალოდ. მე სამი ბიჭი მყავს და ორი გოგო. კოჩერ. ი ვაკ საკეთში ყოჩაღი გამომდე. კარგით. ჯანმრთელობას გისურვებთ. ამაზე მნიშვნელოვანი არაფერი არ. თქვენც, თქვენც. მეტასტაზების არ გაჩენა და მეტასტაზების დაპატარავია. ალბათ. რაგი? მოკლედ ჯანმრთელობა და ბედნიერი ახალი წელი. თქვენც, ბედნიერი ახალი წელი. ნახოთ. ისეთ რა. ჩაი ხوار დაგველია სადმე ამ დღეებში. ჩაი. რატომაც არა? კარგი, მაშინ ტელეფონს ჩავიწერ. 566. ლევა, შენი ჯერემე რა. მომკლავს ნათია, უნდა წავიდე, ცოლიც მომკლავს, ბავშვებიც მომკლავენ, გეუბნები რა. კაი, გაუშვი ადამიანი, ეჩქარება. ერთის დავლიოთ, ჩემო და ერთის დავლიოთ. მოდი ამ ბედნიერ დღეს გავუმართოთ. ისეთ საქართველოს შეცხოროს, თქვენ რო გაგეხარდებათ, ქალბატონო. შენ რო გაგეხარდება ჩემო თამა, შენ, ჩემო ლევან და ისეთ საქართველოს შეცხოროს პატარა ილიას, დიდ ილიას რო გაუხარდებოდა. აბა, მადლობა, დიდი მადლობა, დიდი მადლობა. ბატონო თლია, შემო. აბა, გილოსო, გავიხეცი ლევან, რა, შენი ჭირი ბედნიერად. Thank you.
გამარჯობა, კაპიტანი ზანაძე. ჩვენი საუბარი ეწერება. ჩვენი საფუძველი თუ შეიძლება. გამარჯობა. რა მოხდა, რა დავაშავე? დამდეგ ძგილოცავ. თერადრე, ჩვენი საფუძველი. რატომო დავით, რატომ ვარ ხე? თუ რა დავარ ხე? გვედი რატომ არ მიგეთია? და ფარები რატომ აღარ ჩართული? რა ფარები, ჯერ რატომ ფარები? ეს მაგას გეუნები. ალკოტესზე რომ შემოწვეთ წინამდეგ ხვართ. ჩემ მეგობარს ეყოლა შვილი ბიჭი. ანდრეი ჩემ წარმოს ვარ ვიცი და რამდენი ხარ. აუ ეს რა არის? მომ კлауზე და ჩემ რა უხვე ხა ამა? აი მე. ეს როგორი უხარა? რა უხვე ხა ამას? ჩემი ჩაიცვი. მე მაინც უკან დგავარ და არ ჩანვარ და შენ წინ დგახარ. მადლობა, მარა, შენ სხვა სრული გეწმევა. მე მაინც ფეთრიშვილი მეფარება და ვერ დამინახავენ. კაი, დროზე გამოიცვალე. ო, ძალიან დიდი მადლობა. წამი. გამარჯობა, მარჩა. ერთი წამით გაგინთავისუფლოთ ადგილს ახავე. მოდი, მოდი. აქეთ შეგელია თქვა. მადლობა. სად არ დასო? პოლისებში არიან ბავშვები. შენ ადგილები დაგვიკავე რა მე და მამაში. მადლობა. დე ის რა ლამაზი პერენკი? სამი ჭიკვაჩი დედაფ. მამა? ამასე ვაკა. ხოთ თაურიკე სად არიან რიხან დაიწყება უკვე. აბა თქვენი ძთ. მართლა წავაბეზე. ოა, გუშმეშმეშმეშ. მადლობა იცოს. ოთახშია პატარების. პატარები ზეიმი უკვე დამთავრდა. ხო? დიახ, ყველა წავიდა უკვე. ახი. მოდივარ, ცოტა დამაგვიანდება. ზამთარია სიცივეა შემოდგომა შენია სიცივისა სამფარში რომ მიცის შაშან უფრო საშინელი ცივი ხარი ქრონდა მაგრამ მაშინ ჩ
ვაიმე ნათია ვერ მოგისწარით. აი რა ასმეუბნები მართლა? რა უქნა გოგო, ჩემ მეგობარ შეეძინა შვილი. წამოდი დამელოცეო მაღაზიაში შევ და შამპანურს ყიდულობდი. გავყევი, დავლოცე, მე გამოვიქეცი. გამაჩერა პატრულმა, ნასვა მიხარო, მაგარა ჩამომართვეს. ძლივს გამაჩერა ეს ტაქსი და მე 5 დახო საცობები ეწება, მოკლეთ რა. და მამიწანე. აი მე მამი ხვალ მოგიდან ყველაფერს, ვერ მოვასწარი მაღაზიაში შესვლა, მაგრამ მოგიდან შამპანური მამ. მარო გაიძლე მე რედალე. რა იყო, რა მოხდა? წელიწადში ერთხელ ან ორჯერ გთხოვან ბავშვის მამობას და ამას ვიღებ, ხო? მეტის ღირსი ვარ, საერთოდ არ უნდა მეთხოვო. აი რა ებს ლაპარაკობ. აი მე ებს რომ მოკვდები ამ ბავშვს რა ეშველება, საერთოდ უპატრონო დარჩება. აი ნუ ლაპარაკობ, სისრულელებს. სისრულელებს კი არ ლაპარაკობ, სულელი ვარ. დედა გაქრეს ის დღეში რომ კბილი დაგიბჟინე. ოჰო. მამი მოდი შევთან. მოდი ჩვენ ამაზე გოგო. ისვინე. ასვნა სა კონცერტი. იქ უნდა გავიქცე მამი, ხო? აი. გაიქეცი, ხო, გაიქეცი. ნათია კარი ჩაკეტეთ. დემა მარატონ მოვიდა. სამჯერ დაურეკე და მოდის. ცალკე უნგერ ფუმო თუ რა გონია მაგას. დასუნდა. სასწაულად იმღერე, ყოჩა გიმოცავ, კარგი გოგო ხაძარია. ნინა, უნიჭიერესი შვილი გყავს, ართოვანებული ვარ დღევანდელი. მადლობა. ყველა ძალიან კარგები იყვნენ. ნიც, არ გინდა რომ პერანგები გავცხოვლობთ. არა, კონდეს, თორე დედა შენ გიჩყვება, რატომ დაისვარეო? და თან მაინც ერთნაირი ბია თითქოს. და შენ არ გიჩყვება დედა შენი? მე უკვე მეჩხუბა და მეორედ რატომ უნდა მეჩხუბოს? აი და მე დუეტი რო ჩავწერავ? აუ, კი მინდა. და მე ჩვენი ვიდეო ინტერნეტში ავტვირთოთ. ინტერნეტში თუ კომენტარებს დაგვიწერე. ო, დაი კიდე რა. მაგო. ნუ არის. ნა. მიბიჭა და შენ მეთხარ. არც ის ბიჭია და არც მამა. არა და რა კარგად ვიმღერე. მამ. ასე სადაა? ნიცასთან. ვინაა ნიცა? პოსტი რომ დაუწერა და რომ იჩხუბეს აი. ჩხუბია, კიდე რამე მოხდა? არა, უბრალოდ დამეგობრდნენ ახლა. შერიგდნენ ანუ. ხო. ნინა. მოვედი, შემომხედე. სახეზე მაწერია რაც მოხდა, შემომხედე. ამჯერად რა ტყუილი მოიფიქრა? ლევანი გახსოვს შენ ჩემი მეგობარი ლევანი ზოიძე? ლევან ზოიძე შეეძინა ბიჭი. ერთი და დამილეო მაღაზიაში შემოხვდა. გავყევი, დავლოცე ბავშვი, გამოვედი სამშობლოდან, ჩავჯიგე მანქანაში, წამოვედი, გამაჩერა პატრულმა, ჩამაბერინა. არ მისმენინა? არ გაინტერესებს თუ არ მოგვიწევს? არა და თუ არ მოინტერესებს. ასოს მოუყვები რომ მოვა. გაიტანე წავე და წკი. წარმომიდგენია მე რო არ ვიქნები როგორ მოაპავ თავს ამდენი ბავშვის სკოლას. ზეიმს, ინგლისურს, ცურვას, მუსიკას. ხო და უნდა იყო, ნინა. უნდა იყო. უნდა, კაი.
ეს არიან გესმის ხო? დახოცის კინაღამ ერთმანეთი. და შეხედე ახლა. მესის დავწერ მერე წავში, შენთვის შენთვის ლოგინს გავშვი, ტვინს ვიჭყლებ და ბერში ფიქრებ, შემივიგდე მალე იქნებ სულ დავდივარ, ვერ ვისვენებ ცხოვება შემასვენებს, თმას ვიჭრი და ვალებს ვიხდი, გამოვსწორდი ალბათ მიხვდი, როკსტარობა დავივიწყე, მკურნალობა რომ დავიწყე, ფანჯარაზე გიკაკუნე, თან მიმღერე თან ვიხტუნე, მეგობრობას ნუ ავაზობ, ნურს ჩხუბობ და ნუღარც ბრაზობ, გამიხსენი გული ისევ შეკითხვებსაც ნუ დამისლე, მაპატიე რაც გაცხინე, უშენოდ ხომ გავიყინე, სიგიჟემდე მომენატრე, ასი ათასჯერ გინატრე, გავბურდი და მოვიწამლე, დავანებე თავი წამლებს, თომ მომეცი ერთი შანსი, პლუტონი, ვენერა, მარსი, რაფაელოს ამოგიტან ცოტა ხანი, თუ ამიტან ყოველ ვილა შენ გაჩუქებ, არაფერს არ გავაფუჭებ, გეფერები ხუტები ბავშვ გადაუგდებ, ურთები დამშვიდები, დალაგდები, ჩამოყვალეთად ვიქნები, თელ ქვეყანას შენ მოგიწვნი, განტოლებებს ამოგიხსნი, შეცდომებს გამოვასწორებ, ნუ მოუსმენო ღონჭორებს, გულიჩქარობს როგორც ითმა, მომენატრა მე შენ ითმა, მიყვარხარ და გავგიჟდები, ვიცი ბოლო შენს მიხვდები, რომ ჩემს გულში ერთადერთი ლამაზი და მშვენიერი საყვარელი, გემრიელი სახი თითქოს არიელი, სოსავი ჩქარინელი, სიყვარულის გამჩიერი, მოვიმღერები სამღერი მე. გადის ძალიან ელა შენს გულში ცივა ჩემს აში ცხელა დრო გავა ძალიან ჩქარა თუ მეტყვი კი და არ მეტყვი არა დრო გადის ძალიან ელა შენს გულში ცივა ჩემს აში ცხელა დრო გავა ძალიან ჩქარა თუ მეტყვი კი და არ მეტყვია რა.